გამარჯობა არის ხალხის ხელში. ვინ ჩვენ გვიყურებს, ვისაც უნდა ცვლილებები თავისი ოჯახებისთვის, თავისი შვილებისთვის, ერთადერთი რამ მოეთხოვებათ, აარჩიონ ოპოზიციურ სპექტრში არა ერთი, არამედ სამი ცენტრიდან, გემოვნების მიხედვით, პროგრამის მიხედვით, ლიდერების მიხედვით, გაკეთებული საქმის მიხედვით და ერთი დღე 4 წელიწადში დაუთმონ რომ 9:00 საათით გამოვიდნენ და მიცენ ხმა. მე-4 ცენტრი გამოტოვეთ, ესე იგი. მე-4 ცენტრი გამოტოვებით, კი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის გასაღები და ეს იქნება გარდატეხა. იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი არის შეშინებული, მე მინდა გავახსენოთ ჩვენ მოსახლეობას, თორსა გამოდიოდა ამოდა ეს წელიწადი ცოტა მოვითმინოთ, მეორე წელიწადი ცოტა უკეთესი იქნება, მეოთხე წელიწადი და ასე შემდეგ. მინდა გავახსენოთ გავრილობის ღამის მერე მისი სახე, როცა უნდა კიდე ერთი წელი მომეცით. ეხა გაგახსენებთ, აი ეხა მათი ოფისის გახსნაზე გამოსულიო კიდე ერთი წელი მომეცით. და სანამ ადამიანები არ გამოფხიზლდებიან ამ ტყუილიდან და უარს არ იტყვიან ბოლო 20 წლის პოლიტიკაზე და ხარს არ დაუჭერენ ახლებულ აზროვნებას და ახალ ხალხს, რომელსაც ეხა ჩვენ ვთავაზობთ, ჩვენ თავს კი არ ვთავაზობთ. ჩვენ თავაზობთ იმ გუნდს, რომელიც ჩვენ უკან არიან, ესე თქვა, პროფესიონალების და ახალგაზრდების უზარმაზარ გუნდს. ჩემი ამოცანად მე ესე მიმაჩნია ქართულ პოლიტიკაში, რომ აი 4 წელი თქო თუ გადახედოთ ჩვენ გუნდს და მე მიხარია რომ იგივეს ანააკეთებს და ლევანი, რომ ეს ადამიანები შემოიყვანონ ქართულ პოლიტიკაში, რომელიც თავისუფალ საქართველოსში დაიბადნენ. ზოგი ჯენზის თაობა, რომელმაც დაამთავრეს აკაც მე თავისი შრომით, ასე თქვა, მიაღწიეს იმას, რომ საუკეთესო განათლება მიიღეს სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში, არ დარჩნენ იქა, ჩამოვიდნენ აქ, გახდნენ პროფესიონალები. ეს არის ჩვენი ამოცანა. ეს არის რეალური ცვლილება, რომ ეს ადამიანები შემოვიყვანოთ სისტემაში, რომ ერთხელ სამუდამოდ ქრთამი, კორუფცია, ასე თქვა, ჩაწყობილი ტენდერები, ეს ყველაფერი, სადაც სალაპარაკო თემა არ უნდა იყოს, რომ როცა ადამიანი სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ოჯახში ცხოვრობს, მას არ შეექმნეს განცდა, რომ მისი შვილი დაიჩაგრება, იმიტომ რომ პატრონი არ ახავს. აი ეს არის საქართველოს, ისე უნდა შევცვალოთ, ისე უნდა შევცვალოთ და ადგილობრივი მართველობა ისე უნდა შემოვიტანოთ, რომ საცხოვრობ საქართველოში უკვე აღარ კონდეს, აი ესე თქვათ, მნიშვნელობა თბილისში იქნება თუ სამტრედიაში თუ ჩხოროწყუში. აი ეს არის მნიშვნელობა. ესეთი ცვლილებებს დავარ ჩვენ შეკრებილები და საკმაოდ სერიოზული გუნდია, სერიოზული ერთობაა ეს. მე გარწუნებთ, რომ ყოველდღურად თქვენ დაინახავთ მათებას, ყოველდღურად თქვენ დაინახავთ ახალ ცვლილებებს და იმ გეგმებს და იმ პროექტებს, რომელიც ჩვენ ესე თქვათ უკვე დამუშავების და ზოგი მზათა გვაქვს და ზოგი დამუშავების პროცესში გვაქვს. მადლობა თქვენ. მადლობა ხაზარაძე, სანდოლიძე, ლევან ცუცხირძეს, ჯერჯერობით სახელი არ გაქვთ, ხო? სახელი გვექნება ძალიან მალე და ამასაც ესე თქვათ გავაკეთებთ ახალ ოფისის პრეზენტაციასთან ერთად.